გაკეთებულ სხდომაზე სასაუბროთ უკვე საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის წევრი ბატონი ნოდარ ებანოიძე გვიერთდება პირდაპირ ეთერში. ბატონი ნოდარ, მოგესალმებით, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომ იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. ბატონი ნოდარ, ძალიან ბევრი საინტერესო კითხვა დაიშვა ბოლო პერიოდში. ანუ ეს იყო მხოლოდ შეხვედრისთვის თუ მას აქვს ხანგრძლივ პერსპექტივაში, ასევე მოკლევადიან პერსპექტივაშიც კონკრეტული, ასე ვთქვათ, გეგმები, რომ შედეგი იყოს მიღწეული? ხო, მინდა ერთი რამ თქვა, ეს გუშინდელი გაერთიანებული კომიტეტების თემა თითქოს თავიდანვე ესე იგი მოინათლა და გაერი ამას რა შოუს ელემენტები, შოუსთვის აი დღევანდელი თქვა სესიის გადასაფარად და ასე შემდეგ. თუმცა ვინც ყურადღებით ადენებდა თვალს არაერთ საათიან სხდომას, ну ის დაწუნდა, საკმაოდ საქმიანი შეხვედრა გამოვიდა, საკმაოდ საქმიანი კომიტეტის თემა იყო. სწორედ გამოჩნდა, თუ თქვა ამ ასეთი მიმართულებით ოპონენტებთან ერთად უნდა ვიმუშაოთ, მეც მოუწოდე ჩვენს ოპონენტებს, ახლა მათალი გითხათ. მთელი 2 წელი და მეტი ახლა რაც ვარ პარლამენტის წევრი, ოპონენტებთან ერთად კომიტეტის თემაზე გებადოთ თბილისში და ქუთაისშიც, ხშირ შემთხვევაში ჩვენი საკომიტეტო მოსმენები რა სახის სერიოზული თემა არ უნდა იყოს, არის ხოლმე ოპონენტების გარეშე, ანუ მხოლოდ და მხოლოდ უმრავლესობის წარმომადგენლები, აი ქორუმის პირობებში ვახერხებთ აგვიმუშავებას, ანუ ეს იყო პირველი დღე, როდესაც ყველა მხარემ თავის დამოკიდებულებები გამოაჟღავნა და ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგად წარიმართა, საქმიანი იყო და მე არ ფიქრობ ახლა ვინც აქ თქვა ნაკლებად იყო შოუ, უფრო მეტად იყო საქმეზე საუბარი. ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იყო ეკონომიკის მინისტრის. კარგია, რომ ეკონომიკის მინისტრის მოხსენება. ბატონო, და აქვე მაინტერესებს, ცხადია გაჩნდა საზოგადოებაში ეს ეჭვი, რომ თქვათ, ამ ყველაფერს გქონდა შოუს ეფექტი და შეიძლება ითქვას ხანგრძლივ პერსპექტივაში, ან მოკლევადიან პერსპექტივაში კონკრეტული შედეგის მიღწევას არ ემსახურებოდა. მეორე მხრივ თქვათ გაჩნდა, რომ მოსაზრება, რომ კონკრეტიკა აკლდა, აი მაგალითად თქვათ სიტყვაზე მოგების გადასახადისგან გათავისუფლება, თქვათ რიგი შემთხვევაში ინვესტორების. ლიბერალიზაციაში ცუდი არ არის არაფერი, თუმცა ოპონენტების აზრით ამ ყველაფერს აკლდა კონკრეტიკა. გარდა ამისა, კიდევ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის განცხადება მინდა მოვიშველიო, რომელმაც თქვა, რომ თქვათ ეროვნული ბანკის ჩართვა მსგავს განხილვებში უფრო მეტად პოლიტიზირებას შეუწყობს ხელს ამ ინსტიტუტის. მთლიანობაში შეიძლება ითქვას თუ არა, რომ იყო პროდუქტიული გუშინდელი შეხვედრა ამ განცხადებების ფონზე? კარგით, პირველი რაც განცხადებდნენ ისე პრემიერის მიერ, თუნდაც გარკვეულ ლიბერალიზაციას დაკავშირებით, ბუნებრივია ყველაფერი უნდა იქცეს საკანონმდებლო ინიციატივებად და ამაზე უნდა ვიმსჯელოთ. იქ თქვა დარგები ჩამოითვალა, სადაც თქვა იქ მოგების გადასახადისგან გათავისუფლდა სხვა მიმართულებები. ეს უცებ შემოვა დასრულებული ინიციატივის სახით, სადაც იქნება განმარტებითი ბარათი და შესაბამისად და მეცნობების ჯელობების შემდეგ ჩვენც უნდა ვთქვათ, ეს არეალი რა არეალში შემოგთავაზებენ, გასაბარტოებელი შესაბიწროებელია, რა გავლენას ახდენს ბიუჯეტის საშემოსავლოს და ასე შემდეგ. ანუ ცოცხალ პროცესს იწყება და ის ამაზე მეც ბუნებრივია ვერ გააკეთებდა გუშინ, რადგან მან გააკეთა განზრახულობას განცხადება და ბუნებრივია ამასთან მოხვება შესაბამისი ინიციატივა. ასევე უნდა ბატონო, და მაშინ კარგია, რომ ინიციატივებსაც შეეხეთ, ასე ვთქვათ. კი ბატონო, ლიბერალიზაცია გადასახადების კუთხით კიდევ ერთი ექსპორტის ხელშეწყობის საკითხი. მე ხალ ბატონი გიორგი კვირიკაშვილის განცხადებებს უკეთებ ციტირებას. იგივე ვთქვათ ტურიზმის განვითარება მოკლევადიან პერსპექტივაში და ასევე ძალიან ბევრი სხვა მნიშვნელოვანი საკითხები, თუნდაც აი იგივე ექსპორტის ხელშეწყობა ვახსენე, რომელიც საპარტნიორო ფონდის ბაზაზე იგეგმება. თქვენი აზრით ეს ყველაფერი რატომ მიმდინარეობს ეხლა ამაზე საუბარი? ხომ არ არის თქვენი აზრით დაგვიანება? მოდით ერთი რამ ვთქვათ. სხვათაშორის გუშინ ვენც ახლა ახსენებთ, თითქოს აი უმრავლესობიდან გარკვეული თქვა მიმართულება იყო თქვა ბაგის კრიტიკის და თქვა მეორე მხარდან მთავრობის. არ გავიზიარებდი, ამაც ჩვენ არ ვიყავით და არ ვართ განწყობილი კრიტიკისადმი იმ სუბიექტის მიმართ, რომლის კრიტიკა შეიძლება დააზიანოს რაღაც საკუთარ პროცესს. ამიტომ ჩვენ არ ვიყავით განწყობილი. თუმცა გიორგი ქადაგიძე, მე ფიქრობ, რომ გუშინ გარკვეულ ფრაზებს შეცდომები დაუშვა. მაგალითად, როდესაც მან გააკეთა თავდაპირველად რაღაც პოლიტიკური იერი თვითონ გაურია მანი განცხადებებს, რომელიც ითქვა, რომ ბაგის მიმართ შესაბამის ეპითეტით მოიხსენია, რაც არ იყო სწორი. მე მაგალითად, ჩვენ ქონდა იანვრის თვე იყო დახურული შეხვედრა ეროვნული ბანკის პრეზიდენტს, ჩვენ კომიტეტს, ჩვენ იქ ვისაუბრეთ თემებზე და ჩვენ ეროვნული ბანკის და პარლამენტსა განსაკუთრებული დამოკიდებულება.
აი ჩვენ სწორედ არა ხო განსაკუთრებულ დამოკიდებულებებს მიადგენ ანგარიშვალდებულებისა და ინფორმაციის მიღების თვალსაზრისით ჩვენ უნდა ვიღებდეთ ეროვნული ბანკისგან საერთო სიგნალებს საფრთხეების სახებ რომელზე ეს უნდა გამომახვილოთ ყველა არის დევალვაციის პირობები სწორედ მე ერთ წელს და მე გუშინ ერთადერთ შემთხვევაში გამოვთქვი არათუ პრეტენზია არამედ ოპონენტებს უთხარ როცა 5%-ზე იყო საუბარი როცა 5%-იანი როცა შემოვიდა 2015 ბიუჯეტის პროექტი ეს ვთქვათ პირველ სექტემბრიდან მთელი შევავიღოთ პროცესი იქო ორ დიდ ინსტიტუტს ერთი ეროვნული ბანკი მეორეა აუდიტი სახელმწიფო აუდიტი სამსახური 5%-ის დასნა დაკავშირებით რაიმე შენიშნები არ ქონდათ გამოთქმული და არ ქონდათ მინიშნება რაიმე საფრთხის წინაშე რომ ეს პარამეტრი შეიძლება დამდგარიყო საფრთხის წინაშე დიახ ხო აი სწორედ ამიმართულებით მე ფიქრობ რომ ჩვენ აი მე რა დროს უნდა გააკეთოს ვა ინტერვენცია რა დროს უნდა იყიდოს დოლარი ეს ახლა ეს არის ცოცხალი რა ქვია პროცესია იქ 300 ადამიანი მუშაობს ინსტიტუტი აწყობილი ინსტიტუტი და მე ახლა ნამდვილად არ ვიცი მაგალითად იქ იყო მსჯელობა თქვა 200 მილიონის თქვა ახლა ყიდვაზე ახლა ის რა პირობებში იყიდა ჩვენ ეს ეროვნულმა ბანკმა პარლამენტი თავის დროზე არ ჩააყენა საქმის კურსი ანუ დევალვაციის პირობებს არა ფიქრობ რომ მეტი ინფორმაცია ალბათ უკეთეს იქნებოდა თუმცა ვამბობ რომ საფრთხეები ახლა მე სხვა რამეს უკავშირებ ანუ 5%-იანი საფრთხე იმ დროს როცა ეს ბიუჯეტი დაიგეგმა გარკვეული საფრთხეები, გარეს საფრთხეები არ ჩანდა, რადგან შემდგომ ეს ჩვენ ზიტად პარტნიორებში მოხდა ეს საფრთხეები. ანუ სავალუტო ფონდის რაპორტს თუ ავიღებთ, იქ ყველა აბზაცში სწორედ საგარეო ფაქტორის კი ბატონო, მაშინ ახლა საუბარი დაუმთავრებ ეს და მე რამდა სწორედ თქვენ თქვი დროულობაზე. ეხლა იმის გამო რომ ჩვენ შეიძლება მაგალითად პრივატიზაციის პროცესთან თქვა დაჩქარებას, ათეულ სხვა მიმართულებას ჩვენ ვერ აღმოფხვით იმ პრობლემებს, რაც არის გარედან. ჩვენ თქვათ ომს ვერ დავამთავრებთ სადღაც, ჩვენ თქვათ გაღარიბების პროცესს ვერ გავაჩერებთ სადმე მეზობელ სექტორში. ამიტომ უნდა გავაძლიეროთ ის მიმართულებები, რომელი მიმართულებებზე ჩვენ ვარ რეგულირებული. კი ბატონო, კარგი, კარგი. ჩვენ თქვათ ექსპორტის გაზდაზე, ინვესტიციების გაზდაზე, იგივე პრიორიტეტზე. ამასაც შევეხებით, აუცილებლად. გაძლიერებული მიმართულება, ახლა ესე დრო მოიტანა რომ რა შეიძლება იგეგმებოდა ის მე თქვენ ბრძანეთ რომ თქვა არ მოახდინა სათანადო ინფორმირება ეროვნულმა ბანკმა ამ შემთხვევაში პარლამენტის თუმცა მე არ მეთქვი ეგრე მე ვთქვი რომ მე მქონდა მეთქი თუ ეს წოდების გამო ოპონენტებს უთხარი რომ ის რაც არ ჩანდა ვერ დაინახა ვერც ეროვნულმა ბანკმა ვერც აუდიტის სამსახურმა თუმცა ამაში ხედავთ დანაშაულს თქვა დანაშაულს მე დანაშაული არ მოსენებია არა ნუ არა კიდევ შეიძლება იმდენ მნიშვნელოვანი თემა დამინდა ეს არის გაურკვეველი როცა ვამბობთ რომ როცა ახლა პარამეტრი 5-დან 2-მდე იწევს ანუ გასაგურველია როცა მთავრობაზე მიმართავ ამ კითხვას დიახ, ეს კითხვა ყველგან უნდა იყოს, თუ ეს დასანახი იყო და თავრობა მარასწორად შემოიტანა ეს პარამეტრი, ხო? ამ დროს ეს პარამეტრი უნდა დაინახა სხვა ინსტიტუტებსაც. ამაზე ვსაუბრობ. ბატონო, მე არანაირად არ ვცდუ. და არა, იმაზე რა, ეს ხო დანაშაული ეს. ბატონო, არანაირად არ ვცდუ თქვენი სიტყვების ინტერპრეტაციას, ანუ კი ბატონო, ნუ დავარქვათ მაშინ ხაროზე, ან ის ეპითეტი, როგორიც გესურვებათ ამ შემთხვევაში, თუმცა მაშინ ძირითადი საკითხი. ხო, რობეს უნდა არქვით, რაც არის ეგარი. კი ბატონო, თუმცა რაღაცა უნდა დაერქვას, რომ მივიდეთ კონკრეტულ შედეგამდე, ასე ვთქვათ. კი ბატონო, ლუგრა თუ არ გნებავთ იყოს დანაშაული, ასე ვთქვათ, მუშევაფასეთ ამ ეპითეტით, სხვა ეპითეტი გამოვიყენოთ, თუმცა ძირითადად მაშინ იმ ოპონენტების მოსაზრებებს მოვიშველიებ, რომლებიც თქვათ საუბრობენ ბოლო პერიოდში იმაზე, რომ თქვათ და არსებობს გალეშე ფაქტორები, ამას ცხადია არავინ არ გაურბის, თქვათ 30%-იანი გაუფასურება აზერბაიჯანში, 50%-იანი გაუფასურება რუსული რუბლის, 47% უკრაინული ვალუტის და ასე შემდეგ ეს რეგიონის დამახასიათებელია. გასაგებია, ცალსახად. თუმცა მეორე მხრივ ლარის გაუფასურებას აქვს ფუნდამენტური ფაქტორები. ამაზე მუდამ აპელირებენ პოლიტიკური ოპონენტები და ასევე ექსპერტთა ნაწილი. ფუნდამენტურ ფაქტორებში დაუშვა თუ არა ხელისუფლებამ რეალურად შეცდომა და იყო თუ არა ფისკალური პოლიტიკა, ექსპორტ-იმპორტის უარყოფითი სალდო რეალურად სუსტი რგოლი ბოლო პერიოდში. ეს ექსპორტ-იმპორტის უარყოფითი სწორობა ეს არ არის ახალი ჩვენთან ეს პროპორცია იმპორტისა და ექსპორტისა ნუ ტრადიციულად ასეა და ეს არ არის 2012 წელს მე ასე იყო 2009-ში, 8-ში, 7-ში, 5-ში და კიდევ უარეს იყო ქვევით. ამის გადაფარვა ბუნებრივია ძალიან სერიოზული ცვლილებები რა კიდება. ჩვენ აი წევანდელი წელი მართლაც არ იყო შემთხვევით ნათქვამი, ეს წელი იქნებოდა უფრო უკეთესი და მე ძალიან ოპტიმისტურად ვიყავი და ვარ კიდე ზეღ ნამდვილად და პესიმისტურ ნოტაზე. რომ არა გარე ფაქტორები,
ასაგულელი 5%-იან ზდას საფრთხე არ ქონდა. და ბუნებრივია, სწორედ ისო ეხლა უკვე ამუშავდება ძალიან ბევრი პროექტი, მათ შორის საწარმოო საქართველოს ძალიან ბევრი პროექტი, რომლებიც თავის დადებით გავლენას გააკეთებენ. ეხლა გუშინ ამ დღეებში, როცა საქსტატმა გამოაქვეყნა ინფორმაცია გარე ინვესტიციების შესახებ და ძალიან კარგი ზრდა, ეხლა ბუნებრივია ესა გახარებს, იმიტომ რომ ერთ-ერთი ძირითადი მიმართულებაში სერიოზული გარღვევაა და ასევე ვთქვათ იმ ორგანიზაცია მე სამწუხაროდ და სტატისტიკურ ბატონო, და იგივე ინვესტიციების წახალისების კუთხით, თქვათ, აი იგივე თქვათ, ვახსენეთ მოგების გადასახადისგან გადავისუფლება, იგივე ლიბერალიზაციის კუთხით გადასახადების, თუმცა რეალურად საინვესტიციო პოლიტიკა ხელისუფლების, თქვათ, რამდენად ადეკვატურია ამ შემთხვევაში და რამდენად, თქვათ, ეს რეგულაციები, რაზეც იყო საუბარი და გადაღებული თემაა ცალსახად, რამდენად არის რეალურად ხელის შეშლილი ინვესტორებისთვის. სწორედ მნიშვნელოვანი გუშინდელი დღე ამას იყო, რომ გუშინ თქვათ ვიცე-პრემიერმა თამის გამოსვლაში გააკეთა, ასევე ესენი პოლიტიკური განცხადებები იყო, რომ თქვათ ამ მიმართულებებით, იგივე ინვესტიციების მიმართულებით, იგივე ტურიზმის, მან თქვა, რომ მთავრობამ დაუშვა შეცდომები რაღაც მიმართულებებით, ამ შეცდომებს გამოსწორება უნდა. თუნდაც იგივე ახლა ჩვენთვის ახლა ტურისტების ნაკადის შეწირება, ეს ახლა არ არის მხოლოდ არ არის უმნიშვნელო რამე, ეს არის დაკავშირებული ბევრ რამესთან. ეს არის იგივე ვალუტის შემოდინებასთან დაკავშირებული და ძალიან ბევრ რამეს უკავშირდება ახლა. ღვთისმადლით ჩვენ თქვა დავიმართულეთ ბოლო წლებშიც არა მარტო 12-12-ამდეც თქვა სერიოზული ნაბიჯები გადაიდგა. ამიტომ ეხლა ეს იყო განცხადებები სწორედ დავიმართულებებით, რომ რაც შეიძლება დაშვებული შეცდომებიდან გამოვიდეთ, ანუ სადღაც სტატუს კვო აღვადგინოთ, სადღაც უფრო უკეთ გავთვალოთ და სიფთხილე, ალბათ მეტი სიფთხილე გვჭირდებოდა გარკვეული ხნის უკანაც, თორსა გარკვეული ნაბიჯებს გავდით. კი ბატონო, გასაგები ამაზე ყველანი თანხმდებით, რომ გალაში ფაქტორები არ არის სახარბიელო. თუმცა შეგიძლიათ თუ არა 3 თუნდაც 5 შეცდომა დაგვისახელოთ, რა იყო ძირეული შეცდომები გარდა გალაში ფაქტორებისა? ნუ საკითხად ფიქრობ, რომ ცოტა გუშინ ოპონენტები ცოტა სქილიკობდნენ ადმინისტრაციულ ხარჯებთან დაკავშირებით. მე მაგალითად ვფიქრობ, რომ ადმინისტრაციული ხარჯების და სად ზოგადად არა მარტო სახელმწიფო არა თვითმმართველობის დონეზე იყო, ფიქრობ, აქ შეიძლებოდა სერიოზული დარეგულება მოხდარიყო. ეს არ არის მარტო ხარჯების ერთი ადგილია გადანაცვლება მეორე, სადაც შეიძლება ის ფაქტ უნდა ზიქს, სხვა რამეც არის. ეკონომიკის განვითარება ჭირდება, სტიმულირება ჭირდება. მაგალითად, მინდა გიკითხოთ, ხშირ შემთხვევაში განსაკუთრებით ადგილებზე სახელმწიფო ხშირად ისეთ საქმიანობას ეწევა, რომელიც საქმიანობა შეიძლება გაწიოს კერძო სექტორმა. თქვათ, კეთილმოწყობის ნაწილში ძალიან ბევრ ნაწილში. ამიტომ ვფიქრობ, რომ აქ ჩვენ დამოკიდებულები უნდა შევცვალოთ, რომ რა შეიძლება ამ კუთხით, ან ესე სახელმწიფო იქ სადაც კერძო სექტორის საქმიანობას, იქ სადაც აქტივობებს შეიძლება შეუწყო ხელი, სახელმწიფო მის თავისი დანიშნული ჩინოვნიკებით რაღაცები არ უნდა აკეთოს. ეს არის მთავარი უმთავრესი არა, მთავარი არა, არა, მთავარი. მე ფიქრობ, რომ ადმინისტრაციული ხარჯების დაკავშირებით ფიქრობ და შეიცვალა კიდეს მიდგომა და არა მარტო ეს კამრების მოჭერა პირობითად, ზოგადად დამოკიდებულების რა ქვია შეცვლა ამასთან დაკავშირებით, ფიქრობ, რომ ასევე უფრო მეტი უნდა გავაძლიეროთ ჩვენ მუშაობა კონკურენტულ გარემოსთან დაკავშირებით. ეხლა რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ორ წელიწადში სერიოზული გარღვევა გავაკეთეთ, როცა აღარ არის ლობირებული კომპანიები და მაგრამ ფიქრობ, რომ უფრო მეტი კონკურენციის სააგენტოს დგას მოწოდების სიმაღლეზე. ხო, აი სწორედ ამას ვამბობ, რომ კონკურენციის სააგენტოს მუშაობაში გვაქვს ჩვენ რეზერვები და ფიქრობ, რა გასაძლიერებელი აშკარად მუშაობა. ეხლა ეს კანონმდებლობას დაიხვეცა, მეც თქვა რამოდენიმე შეხედულებოდი ამ მიმართულებით და ფიქრობ, აქაც არის რეზერვი და ასევე კიდევ ვფიქრობ, რომ ინვესტორთა ხელშეწყობის კუთხით იმდენად ფრთხილი თემა, აი სადღაც თაში ტურისტს რომ თქვა დახვდეს ვიბინმე და თქვა ფიზიკურ შეურაცხ რომ მიაღენოს, იმ ხელა გლობალური ქსელია სპეციალ მთელ სოფლიოში, მაგალითად რაც მოხდა ერთი წლების უკან მოხდა სვანეთში, მეგონი გერმანელი გონი გერმანელი ტურისტი დააღაჭარეს თელმა არიელმა. ამიტომ ძალიან, ესე იგი, ლოჯისტიკის მიმართულებითაც ალბათ ფიქრობ, შეცდომა ძალიან ძიმე წელი იყო, 2013 წელი. ეხლა ხელისუფლების შეცვლა,
ძალიან რთული წელი იყო, ერთად გავია და აისახა, ბუნებრივია აისახა. შეცდომა, შეცდომა ჩვენ დავინახეთ ის გზები, რომელიც ზები შეიძლება წინა პერიოდში არ ჩანდა. ზები გამოიყენება. მაშინ მე მოახდენ ციტირებას, ეს არის ადმინისტრაციული ხარჯები და ხარვეზების გამოსწორება, ეს არის კონკურენციის სააგენტოს მოძლიერება და ზოგადად ბაზარზე კონკურენციის პირობების უზრუნველყოფა და ეს არის ტურიზმის ხელშეწყობა. მე დარწმუნებული ვარ, ინვესტიციების ხელშეწყობა. მე ბატონო და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი რეკომენდაცია გექნებათ კიდევ, თუმცა დრო არ მოგცემს ამის საშუალებას და ძალიან მოკლედ თუ შეიძლება ბოლოს იქნებ შევიჯამოთ თქვენი მოლოდინები და რამდენად კმაყოფილი ხართ გუშინდელი შეხვედრით. ხო, მე გუშინდელი შეხვედრით ვარ კმაყოფილი, რა გუშინდელი შეხვედრა გამოვიდა ისეთ როგორც უნდა იყოს, ისთვისაც იყო გამიზნული. კომიტეტზე მოусმინოთ თავრობას რამდენ ხანში გამოიარეს ბაბასთან ერთად. არა, შეხვედრა თავრობის მუშაობამ შედეგები ჩვენ მალე უნდა ვნახოთ. ჩვენ უახლოეს თვეებში, მაგალითად მე ფიქრობ, ჩვენ გარკვეული დავალებები და რეკომენდაციები გავეცით უშის თქვა კომიტეტი და ჩვენ ფიქრობთ, რომ უახლოესი 2-3 თვის განმავლობაში ჩვენ კიდევ უნდა მოусმინოთ თავრობას, უკვე სხვა პარამეტრებზე უნდა ვილაპარაკოთ, სხვა შედეგებზე უნდა ვილაპარაკოთ და მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ეს რეზერვები, რაც ახლა მოქმედება, ეს რეზერვები სერიოზულ ლეზე უბრალოდ ჩვენ გვაქვს ძალიან ძიმე რამდენიმე თვე, სანამ ეს ინფრასტრუქტურული ძალიან ბევრი პროექტები ამუშავდება, ის ინვესტიციები, რაც ენერგეტიკაშია, ბევრი მიმართულებით. ჩვენ უნდა გავიაროთ როგორმე რამოდენიმე მძიმე თვე უდანაკარგოთ და შემდგომ მე ვფიქრობ, რომ წელს დავამთავრებთ ბატონო ნოდარ. ბატონო ნოდარ, მე მინდოდა ეკონომიკის 2.5%-იან ზრდაზეც მეკითხა, თუმცა დრო აღარ გვაძლევს ამის საშუალებას. კითხვა კვლავინდებურად რჩება, თუ რატო არ მოხდა აქამდე რეზერვების ამოქმედება, თუმცა ახლო მომავალში დავიტოვოთ ეს კითხვა აუცილებლად და ნუ შესაბამისად ან თქვენ რეზერვების სრულად ამოქმედება. რეზერვების სრულად ამოქმედება. კი ბატონო, ძალიან მადლობა მოგახსენებთ, რომ ვიყავით ჩვენი სტუმარი, ბატონი ნოდარ ებანოიძე პასუხობდა ბიზნეს კონტაქტის კითხვებს. ახლა კი საინფორმაციო გამოშვების დროა, ძალიან მალე კი კვლავ ვართ ერთმანეთთან ბიზნეს კონტაქტზე.